მოგესალმებით, მე ვარ ხუნტის საჯარო სკოლის მეოთხე კლასის მოსწავლე ბარბარე ჯიშკარი. ქართული ტრადიციების შემდეგი დავალება მე და საზოგადოებაში გვაქვს საქართველოს ისტორიული მემკვიდრეობა. მე დღეს ვესტუმრე ჭყონდიდის ეპარქიას და გაგაცნობთ მის ისტორიას. მარტვილის სამონასტრო კომპლექსი, რომელიც დგას მაღალ ბორცვზე მოხერხებულ გეოგრაფიულ და სტრატეგიულ ადგილზე, საიდანაც თითქმის მთელი იმერეთ სამეგრელო ჩანს. იგი გალავნითაა შემოსაზღვრული. ტაძარი ღვთის მშობლის მიძინების სახელობისაა. იგი დაარსებულია 6-7 საუკუნეების მიჯნაზე. გადმოცემით აქ წარმართები თავიანთ კერპს ჭყონდიდს დედის ერთად ჩულბავშვზე წირავდნენ სხვერპლად. მარტული ბერძნული სიტყვაა და წამებულს ნიშნავს. სწორედ ამიტომ ეწოდა ამ დასახელებას მარტვილი. მარტვილის ტრაპეზი სწორედ ამ მუხის ძირზეა დადგმული, რომელიც დასავლეთ საქართველოს მოქცევისას ანდრია პირველწოდებულმა სასწაულებრივად მოკვეთა. დიუბუა დე მონპერეს აზრით, დღევანდელი ტაძრის კედლებში ჩატანებულია მანამდე აქ მდგარი საკერპო სალოცავის ზოგიერთი ნაშთი. მე-6-7 საუკუნეებში, როდესაც აქ მოწამეთა მარტვილთა ეკლესია ააგეს და მონასტერი გაშენდა, მას მარტვილი ეწოდა. საეპისკოპოსო კათედრას ჭყონდიდის სახელი შერჩა. მე-10 საუკუნეში აფხაზთა მეფე გიორგი მეორემ აღადგინა ტაძარი, შექმნა საეპისკოპოსოდ და განაშენა